კასპის მუნიციპალიტეტში სპორტის განვითარებისა და ხელშეწყობის მიზნით თავისუფალ ჭიდაობაში უმცროსი ასაკის სპორტსმენებს მასტერ-კლასებს ჩაუტარებენ. საკუთარ ცოდნასა და გამოცდილებას მოზარდებს საქართველოს ნაკრებში მოასპარეზე ტიტულოვანი კასპელი სპორტსმენები გოდერძი ძებისაშვილი და დაჩი პაპინაშვილი გაუზიარებენ. თავისუფალ ჭიდაობასთან ერთად მასტერ-კლასი ასევე იგეგმება პატარა სპორტსმენებისთვის ძიუდოშიც. გვინდა რომ ჩვენს რაიონში უფრო მაგრად იყოს განვითარებული თავისუფალი ჭიდაობა და მოწვეულები გვყავს ჩვენი რაიონის სპორტსმენები, რომლებიც საქართველოს ნაკრებში არიან, გოდერძი ძებისაშვილი, რომელმაც 2024 წელში პარიზის ოლიმპიადაზე მიიღო მონაწილეობა და დაჩი პაპინაშვილი, რომელიც საქართველოს მრავალგზის ჩემპიონია და ეს სპორტსმენები გვეხმარებიან მასტერ-კლასებში, ბავშვებს ასწავლიან, თავიანთ გამოცდილებას უზიარებენ და რა ვიცი, გვინდა რომ სამომავლოდაც გაგრძელდეს. ასევე ძიუდოში გვაქვს დაგეგმილი, შარშან ქონდა რამოდენიმე მასეთი მასტერ-კლასი ჩვენი სპორტსმენების, ტიტულოვანი სპორტსმენების, რომლებიც გვეხმარებიან ასევე ისინიც და გვინდა რომ მომავალ თვეში ერთი რამოდენიმე ორი კვირით მაინც ყოველდღიურად ჩაუტაროთ ძიუდოშიც მასტერ-კლასი.